ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი, დაარსებიდან 60 წელი. ფონდებში დაცულია ქართული, აღმოსავლური და ევროპული ხელნაწერები. მეფე თამარისთვის მისივე დაკვეთით შექმნილი ვანის სახარება. ქართლის ცხოვრება, მარიამისეული ნუსხა. პოემა ბახტრიონი, 1892 წლის ხელნაწერი. ცენტრში დაცულია ისტორიული დოკუმენტები, ძვალნაბეჭდი წიგნები, საზოგადო მოღვაწეთა მემორიალური ნივთები. იაკობ გოგებაშვილის დედაენა პირველად გამოიცა 1876 წელს. პეტერბურგში 1898 წელს დამზადებული ილიას საფულე. 1919 წლიდან მიმოქცევაში შევიდა ქართული ფულის ერთეული ბონი. საქართველოს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი. დღემდე მოდანილი ისტორიაა.